ახლა კი ჰედლაინი, რომელიც ნორმალურ ქვეყანაში ან ახალ ნამშობიარებ ჰოლივუდის ვარსკვლავზე იქნებოდა, ან საერთოდ არ იარსებებდა. ბიძინა ივანიშვილი კამერებთან გამოჩნდა. ეთქობა რაღაც სერიოზული ხდება, თორე ბოლოს რომ გამოჩნდა არჩევნების მეორე ტურში 200 მილიონი დაუჭდა ეგ ამბავი. ივანიშვილი რეზო ესაძის ნამუშევრების გამოფენას დაესწრო, TBC-სა და ბესელიაზე რამდენიმე კითხვას პასუხი არ გასცა. ვიღაცებს ტელეფონით voice message-ი გაუგზავნა და ისევ გაქრა. არ ვიცით ვის ან რაზე ელაპარაკებოდა ბიძინა, მაქსიმუმი რა შევძელით მის ტელეფონში ჩაწერილი ნომრების სიის მოპოვება. მაშ ასე ბიძინა ივანიშვილის ფოუნბუქი. მე პირველი ეს წერია, ეს თავისი ნომერია. მერე მოდის აზე, არა იღო. ეს სალომე ზურაბიშვილია. მერე ბერა და ბერა კორპორატიული. ეში და კორპორატიული აქვს რა და ერთფერს უფასოდ ურეკავენ. მერე მოდის ბონდო ხეები. და ბიტკოინი რამაზა. შემდეგ გიორგევიჩი. ასე უწერია ირაკლი კობახიძე. მერე ორი გუბაზი ყავს. გუბაზი კაფელი და გუბაზი. უბრალოდ. მერე მოდიან ვაჟა ბოტები და ვახო ანკესი. და აქ სპეციალურად უწერია გვერდი გვერდზე, რომ ის ბოტებიც ვითომ სათევზაოდ თემაში არის, ეგრე გვეგონოს გვერდი გვერდესო. კორკოტინიო, მერე ესე უწერია. კორკოტა უწერია, რომ არ აიღოს. უცხონობრებსაც არ იღებს, მაგრამ პიცა რომ მოაქვს ხანდახან უწევს და დროის ეგეთ მონაკვეთებში რომ დაურეკოს კორკოტამ და ამან იქაც არ აიღოს, მოკლედ აი ამისთვის უწერია. მილიცია, გახარია უწერია ასე. მიშა, ეს სააკაშვილის ნომერია, მაგრამ იწება 899. შემდეგ მოდის ოთიკო. ეს ფარცხალაძეა ოთარი. პუზე მერე, პინგვინები მაკა და ჟირაფები ვასიკო, მიყოლებით. მერე არის ჟორა, ეს არ ვიცით ვინა. და ბოლოს ხ ასოზე მთავრდება ფონბუქი და წერია ხალხი. აი ეს ის ნომერია, ყოველას ერთად რო გვირეკავს ხოლმე. მარტო ბიზნეს აქვს. მე ვარ მიშამშვილდაძე და თუ მოგეწონათ ეს ვიდეო, დალაიქეთ ჩვენი გვერდი. თუ არ მოგეწონათ, მაინც დალაიქეთ ჩვენი რამე.